იყო შემოსული აქ პოლიცია მოიგეს ჩანაწერები. კი, ოღონდ მე არ ვიყავი აქ და მე არ მოიგეს ეს თანის კამერა ჩვენი არ არის. დილის 8 საათზე სადარბაზოდან გამოსულ ლერი დარჯანიას სათვალთვალო კამერების მიუხედავად 7 პირი ერთდროულად დაისხა თავს და სასტიკად ცემა. უცნობი პირები სტუდენტს დაზიანებებს ძირითადად სახისა და თავის არეში აყენებდნენ. ნაცემ ახალგაზრდას გატეხილი აქვს ხვირი და დაზიანებული აქვს მარჯვენა თვალი. მას სახეზე რამდენიმე ნაკერის დადებაც კი დასჭირდა. სტუდენტი ამტკიცებს, რომ პოლიტიკური ნიშნით დაესხნენ თავს, რადგან ის რუსული კანონის წინააღმდეგ გამართულ აქციებზე პარლამენტთან ხშირად იდგა. ყველაფერი ძალიან ჩქარა მოხდა, გადმომიფეს და გავხიეს ემაში. ხვირი მაქვს გატეხილი, თვალი მაქვს ახეული, ტუსი მაქვს ახეული. ვაგინებდნენ, იმენა ვაგინებდნენ და ნასიხარ რომ ეძახდნენ. პოლიტიკურად არ გამოვიშევი, რა თქმა უნდა, რომელიმე პოლიტიკურ პარტიაში არ ვარ, მაგრამ ყველა აქციაზე ვიყავი. შეიძლება რომ ეს გამხდარიყო მიზეზი თქვენზე თავდასხმის? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სხვას არაფერს არ ამაშავებს ხორებაში, იქ თუ დაშაულია წერას, მაგის გარდა. ნაცემი ახალგაზრდის მშობლებიც დარწმუნებულები არიან, რომ მათი შვილის სასტიკად ცემის მიზეზი კრიტიკული აზრის დაფიქსირება. ოჯახის მტკიცებით ლერის ფიზიკურ ანგარიშწორებამდე სამი დღის განმავლობაში უთვალთვალებდნენ, იცოდნენ მისი გადაადგილების შესახებაც. შემთხვევის ადგილზე რამდენიმე საათის განმავლობაში საგამოძიებო მოქმედებები ტარდებოდა. კრიმინალისტებმა მოიღეს მტკიცებულებები, მათ შორის სისხლიანი მაისური. გალახეს რაის გულისთვის, არაფრის გულისთვის, იმისთვის, რომ თავის ასს გამოხატავდა. სამი დღეა მითვალთვალებენო და ელოდებიან მომენტს, რომ რაღაცაო და გალახეს დღეს აუსრულეს. შეეძლო გამკლავება 2-3-ს გომკლავდებოდა, მაგრამ 7 კაცი უკვე ბევრია და ჩემი შვილი იყო. ასეთ დღეში და ყველა მშობლებს მოუწოდებთ, რომ აიმაღლონ და ბევრი ხდება და არ უნდა მოხდეს ასე. ლერი დარჯანიას მეგობრები და სამოქალაქო აქტივისტები დარწმუნებულები არიან, რომ ეს დაშინების მცდელობაა იმისათვის, რომ ქართული ოცნების რეჟიმის წინააღმდეგ ხმა მოქალაქეებმა ვეღარ აიმაღლონ. ლერი პოლიტიკური აქტიურობით არ გამოირჩევა, ის უბრალოდ რუსულ კანონს ქუჩაში აპროტესტებდა. იმდენად იყო ნაცემი, რომ ვერც ვიცანი, აქციებზეც ჩემთან ერთად იდგა და მაგი იყო ალბათ მიზეზი იმის გამო, რომ დატოც ცემეს და თვითონ სპორტსმენი არის, კაცი ვერ მოერევოდა და ამიტომ დაჭირდათ, რომ ალბათ ბევრი ცემა ერთად. ყოველი ძალადობა იმაზე მეტყოლებს, რომ ეს მხოლოდ დაშნების მცდელობაა და არა თქვათ, რომ ჩვენ არ დავრჩებით სახლში და 26-ში გადაწყდება ყველაფერი ჩვენი მხრიდან. კავშირებ ტიტო სამხარაძის მიერ დაგეგმილ თავდასხმებს და ქართული ოცნების მიერ დაგეგმილ თავდასხმებს. აღსანიშნავია, რომ ლერი არ გამოირჩევა აქტიური, ანუ არ არის აქტიური სამოქალაქო პირი, ის ასე ვთქვათ არ არის ჩართული პოლიტიკურ მოვლენებში, თუმცა იყო აქციებზე ხშირად. ის არ არის უკვე მხოლოდ რო ვინც აორგანიზებს აქციებს, მარტო იმას არესხმიან თავს, ანუ ვინც ჩას კადრებში, ანუ ვის იდენტიფიკაციაც ხდება, ყოველას უსწორდება ეს რუსული რეჟიმი და ნუ კარგად ხედავთ ამ ყველაფერს და აუცილებლად გაეცემათ იმ ტიტუშკებსაც პასუხი. ამ შემთხვევამდე სხვადასხვა დროს ცემეს პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები და მოქალაქეთა ის ნაწილი, რომელთა აზრიც მართველი პარტიისთვის მიუღებელია. დაწყებულია გამოძიებებიც, თუმცა ამ დრომდე შედეგი უცნობია. ძალადობის აღკვეთის ნაცვლად ოპოზიციის მტკიცებით ოცნების ტიტუშკები და ძალადობრივი დაჯგუფებები განაგრძობენ ჩასაფრებებსა და ანგარიშწორებას. საქართველოს პრემიერ-მინისტრი კი ცდილობს საზოგადოება დააჯეროს, თითქოს ყველა მოძალადე დაიშჯება. დასაწყები იქნება სამი გამოძება, ყველაფერი იქნება დაწყებული. ძალადობა შობს ძალადობას, აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ყველამ, აბსოლუტურად ყველამ. სახელმწიფო რას აკეთებს ამ დროს, ბატონო ირაკლი? სახელმწიფოს ფუნქცია ყველაფრის გამოძიება და მოქმედება. დასრულებული გინახავთ გამოძიება, დაწყებული ვნახე, მაგრამ დასრულებული ვერ ვნახე. გამოძიების მაღალი სტანდარტი. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება 117 ძალადობის მუხლით მიმდინარეობს. პოლიციამ სათვალთვალო კამერის ჩანაწერები, სადაც თავდამსხმელების გადაადგილება და სავარაუდოდ ფიზიკური ანგარიშწორებაც ჩანს, უკვე ამოიღო. თუმცა საკითხავია, დაიჯერებიან თუ არა ლერი დარჯანიაზე თავდამსხმელები.